ეს არის გერმანული ბრენდის საბურავების საწმენდი და საშალებელი. დიახ, ამით შეგიძლიათ გაწმინდოთ საბურავი და გააშავოთ იქის. არის მტვერგამძლე, უძლებს წყალს, არ გადაუვა რამოდენიმე რეცხვაში. დღეს გავტესტოთ როგორ მუშაობს იგი სუფთა საბურავზეც, ვნახოთ როგორ მუშაობს დასვრილ საბურავზეც და ვნახოთ რა შედეგს მოგვცემს იგი. ერთი საბურავი გასაწმენდია. მეორე საბურავი კი წმენდილ მდგომარეობაშია და გავაშავოთ ორივე თვითონ მანქანა გასარეცხია, არ გარეცხება და ვნახოთ რა მდგომარეობაში იქნება საბურავები გაწმენდის და გაშავების შემდეგ. და ჭურჭლი რაც ჩამოვიდა საბურავიდან, კარგად ჩანს. ახლა კი უკვე შედარებით სუფთა საბურავზე ვნახოთ რა ეფექტი ექნება. უკვე ბევრი აღარაა საჭირო, უკვე სუფთაა საბურავი. უბრალოდ ყველგან ეს უკვე შედეგი როგორ გააცალა ჭუჭყი. ეგ ის ჭუჭყი ანუ ჩამოტანილი სითხეც ესეთ მდგომარეობაშია საბურავი. ხოლო რო ნახოთ უკვე სუფთა საბურავი როგორ გაშავდა, ეს ბევრად მაგარ მდგომარეობაშია საბურავი, უკვე პირდაპირ სუფთა რო გაშავდა. როგორც ხედავთ. ეს უკვე ჰიდროფობი მანქანაზე წყალი საერთოდ აღარ ჩერდება, ასევე ამ მტვერთანაც ნაკლებად ეკარება, უკვე მტვერიდან ნაკლებად დაისვრება და შედეგსაც თავად ხედავთ.